ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით სტუდია გვირილას 20 წლის საიუბილეო კონცერტი გაიმართა. ღონისძიებაში სტუდიის აღსაზრდელებთან ერთად მონაწილეობა წინა თაობის გვირილას მომღერლებმაც მიიღეს. ივნისის თვეში გვირილას დაგეგმილი აქვს ტურნე საქართველოს სხვადასხვა კუთხეში, სადაც სტუდია მსმენელის წინაშე ამავე პროექტით წარსდგება. სტუდია გვირილას უსრულდება 20 წელი, ანუ 20 წელი სცენაზე. ჩვენ, ესე იგი, დავგეგმეთ პროგრამა, სადაც შევიდა ქართული მულტიპლიკაციური ფილმებიდან საუნდები, რომლებსაც ასრულებენ ბავშვები დიდ მომღერლებთან ერთად. ყველას დიდი სიყვარულით ვულოცავ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს. ამ დღეს გვირილა იუბილარია, პირველ რიგში მოვულოცავ გვირილას პატარებს იუბილეს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს და სრულიად საქართველოს მინდა ვუსურვო სიკეთე, ღვავი, ბარაქა და ყოველივე საუკეთესო.